მოვიდა აქ. კოჩაში დაიწყო. საქმე აღგრულია უბრალოდ. ხალხი არ გაჩერდება, პროკურატურაში ეხლა განცხადება გამზადებული აქვს და შეაქვს და მე პირადად ვაპირებ მათთან ერთად მივიდე და ერთად შევიტანოთ, ჩვენ მაქსიმალურად ამოვგებთ ხალხს. გადარიცხული არისო ზუსტად ეგ თქვენს ისა ქუთაისის გზამშენმა თქვა, ყველაფერი გადარიცხული არისო, ყველანაირი ამირას მიღებული აქვს, მაგრამ ჩვენ რა ვიცი, რაღაცნაირად არ ვჯერა ეს ამბავი. არ ვჯერა, იმიტომ რომ სად დაიკარგა ეგ ფული? ვინ წაიღო, ვის მისცენ, ამირანი თაღლით და ის თუ იყო, რატო აიყვანეს ეს კაცი? მერე არ მოგცათ ფული 4 დღის მერე და ისე გააგრძელეთ თქვენ? ავაგებ. თუ ვამიკონდა ის 5000 აქედან და გამატანა, ვაჭრობა ყველა წაართები. ის ელაპარაკა კიდე მე 10 დავიხმარები და 10,000 ლარს ყველა ვალდებულება ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერია შესრულებული აქვს და დავალიანება არ აქვს, ყველა ვალდებულება მერია დაისრულა.